სექტემბერს გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე პაპუნა კოპერიძე ქალთა საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარის ინიციატივით მოეწყო შეხვედრა გორში არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომლებიც ქალთა საკითხებზე მუშაობენ. ფაქტიურად ამ შეხვედრით საფუძველი ჩაეყარა საკრებულოსა და ამ ორგანიზაციებთან აქტიურ თანამშრომლობას, სამომავლო საქმიან ურთიერთობას. Მე როგორც გენდერული მრჩეველი საკრებულოში მოტივირებული ვარ, რომ აი ამ ურთიერთობას საკრებულოსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის ხელი შევუწყო, გავაღრმავო და კიდევ უფრო საქმიანი გავხადო. არასამთავრობო ორგანიზაციებთან მსგავსი სახის შეხვედრა გორში პირველად ჩატარდა. საკრებულოს თავმჯდომარის ინიციატივით თვის ბოლოს სამუშაო შეხვედრა გაიმართება, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციები კონკრეტული იდეებითა და რეკომენდაციებით მიმართავენ საკრებულოს. ეს შეთავაზებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, თითოეული ორგანიზაცია რაღაცა სპეციფიკური თემით მუშაობს და ამიტომ სტატისტიკური მონაცემებით რაღაცა პრობლემატიკის ჩამონათვალი ამ პრობლემის გადაჭრების ძეზე უკან აფიქრი აქვს. დღეს ჩატარდა, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გორის მუნიციპალიტეტში, რომელიც დაორგანიზებული იყო საკრებულოს თავმჯდომარის და გენდერის რჩევლის ინიციატივით. ვფიქრობ, რომ თვითონ თავადის, რომ ეს ინიციატივა მათი მხრიდან იყო ქალთა ორგანიზაციებთან შეხვედრის, არის ძალიან მნიშვნელოვანი და შეხვედრაზე ასევე შეჯერდით, ანუ საბოლოო გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ თვეში ერთხელ მსგავსი ტიპის შეხვედრები მოეწყობა, სადაც განხილული იქნება ქალთა საკითხები და ქალთა პრობლემები. ასევე ხაზი გაესვა ისეთ პრობლემებს, ქალთა ორგანიზაციებმა წამოწიეს ისეთი პრობლემები, მაგალითად, როგორც არის გენდერულად გრძნობიარე ბიუჯეტი, და საუბარი იმაზე იყო ასევე, რომ ბიუჯეტის დაგეგმარების დროს მზად არის საკრებულო, რომ მიიღოს რეკომენდაციები, რათა გენდერული ბიუჯეტი იყოს გრძნობიარე. და ვფიქრობ, აი ეს ინიციატივები აჩვენებს რაღაცა კუთხით მზაობას. ქალთა საინფორმაციო ცენტრი ბრიტანულ საქველმოქმედო ორგანიზაციასთან, ოქსფამთან ერთად გორში ახორციელებს პროექტს გენდერული თანასწორობის ინსტიტუციური მექანიზმი და ქალთა კოალიცია, რაც პროექტის გენდერული სამართლიანობის ხელშეწყობა ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გაძლიერების გზით მეორე ფაზაა. სწორედ კოალიციის წევრია საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე ნათია ომაძე, რომელიც გენდერის საკითხებში მრჩევლის ფუნქციასაც ითავსებს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ თვითონ გენდერის მრჩეველი დაინიშნა ჩვენი ინიციატივით, როდესაც დავიწყეთ ამაზე მუშაობა პირველად შიდა ქართლის რეგიონში. დღეს და შემდგომ უკვე სხვა რეგიონებში დღეს ამ ფუნქციას ითავსებს საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე, შტატი ცალკე არ არის გამოყოფილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს საკითხიც წამოუწიეთ და მუნიციპალიტეტი ამას ძალიან გაგებით ეკიდება, აცნობიერებს იმასაც, რომ კანონმდებლობაშიც არის ჩადებული ეს ვალდებულება, ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც წაიწევს წინ. გორის საკრებულოს თავმჯდომარის ინიციატივით არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს საშუალება ექნებათ აქტიურად ჩაერთონ მომავალი წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში, რათა მოხდეს გენდერულად სენსიტიური ბიუჯეტის შედგენა ყველა სოციალური პრობლემის გათვალისწინებით.